ჩვენს იმართება საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის სამთავრობო კომისიის 61-ე სხდომა. Და დღეს საკმაოდ ადრეული დღესაც რიგი გვაქვს, გამოყოფთი რამდენიმე საკითხს. Კერძოდ ჩვენ გეგმავთ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის 2022 წლის ეროვნული სამოქმედო გეგმის მიღებას, ასევე ჩვენ მოგვისმენთ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის 2021 წლის ეროვნული სამოქმედო გეგმის შესრულების ანგარიშს და გამოწვევებს. Ასევე განვიხილავთ ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის საფლაგმანო პროექტებს და მათი განხორციელების პერსპექტივებს. ამასთან დღევანდელი შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იქნება, რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრობაზე გაკეთებული განაცხადთან დაკავშირებული არსებული ახალი რეალობები, პერსპექტივები. ჩამოყალიბდება მუდმივ მოქმედი სამუშაო ჯგუფები ამ კომისიასთან, რომელიც თემატიკის მიხედვით იმუშავებს, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უახლოეს პერიოდში ველოდებით შესაბამის კითხვას ევროკავშირის მხრიდან და ეს კითხვები იქნება ფოკუსირებული როგორც პოლიტიკურ, ისე ეკონომიკურ, ისე სექტორალური კუთხით და ასევე დემოკრატიული რეფორმების მიმართულებით განსახორციელებულ საქმიანობაზე. აუცილებელია პარლამენტის ჩართულობა ამ პროცესში. ჩვენ საზოგადოებას უნდა ძალიან კარგად აუხსნათ თუ რა ნაბიჯები არის გადასადგმელი იმისთვის, რომ უახლოესი თქვათ კითხვის შევსების პროცესი იყოს ეფექტიანად განხორციელებული და ასევე ჩვენ ევროკავშირის თითოეულ წევრ ქვეყანაში გვჭირდება ეფექტიანი კომუნიკაცია, სტრატეგიული კომუნიკაცია იმისთვის, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს მათ საზოგადოებას დავანახოთ ჩვენი როლი და ფუნქცია. დავალებები მიღებულია თითოეულმა უწყებამ, თითოეულმა სამინისტრომ, იცის ძალიან კარგად თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას უახლოეს პერსპექტივაში და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ამ კომისიის ფარგლებში რეგულარულად შევიკრიბებით და კომისია განიხილავს პროგრესს, იმ პროგრესს, რომელიც ჩვენ გვექნება თუნდაც კითხვის შევსების მიმართულებით და ამ პროცესს რა თქმა უნდა აქტიურად გააკონტროლებს პრემიერ-მინისტრი, როგორც ამ კომისიის უშუალო თავმჯდომარე და ხელმძღვანელი.